მეგობრობა ჯერ კიდევ მაშინ დაიწყო, როცა მეფუტკრეობის შესახებ არაფერი იცოდა. პატარა ბიჭმა დიდი მიზანი დაისახა და ამ მიზნისკენ სწრაფი ნაბიჯით სვლას შეუდგა. Mașin Verski წარმოიდგენდა, რომ ამდენი ოჯახი ეყოლებოდა. Verski იმას იფიქრებდა, რომ ეს ოჯახები მისი ცხოვრების მთავარი საზრუნავი გახდებოდა. Საერთოდ მე ფუტკარი არ ვიცოდი რა იყო. Მე მეგონა, რომ სკას დავინახავდი, ჩავდევდი შიგნით კილას ფუტკარი ჩაასხო და ამოიღებდი და მე მარტო სახში მომდიოდა ხოლმე რა და ეს мама ჩემს ქონდა სურვილი იქიდან გამომდინარე რომ სახში ქონდა ჩვენ დარჩენილი ფუტკრის ასტა მიქვია რითაც ჩარჩოებს ვიღებთ წკიდან და ფიჭების ჩასაკრავი დეზი ქვია იმას კიდე ჩემი პაპის დანატოვარი რა დარჩენილი იმას ყოლია ოჯახში 3-4 ფუტკარი ყოველთვის мама ჩემსაც ქონდა სურვილი შემდეგ რომ გაეგრძელებინა ეს და ლიტერატურას კითხულობდა ბევრს რა და რასაც კითხულობდა თან ოჯახში ჩვენს გვიზიარებდა. მეც დამაინტერესა რა როგორ იყო ფუტკრის ცხოვრება, ბიოლოგია, ამ პატარა მწეს რამდენი რამე შეუძლია რა. მაშინ ვიყავი 15 წლის რა, მაშინ დამაინტერესა ხო და რომ მოიყვანა და ვიყურებოდით ხოლმე სკაში, მიკვინა თვალთან ფუტკარმა. Ai stuali damisiu da, dar am anu prometis timpului meu să scoată șoris. Ro, dameți cu mi-a put creu, bă, dar ce mi-e sau le istu, rato mic mi-a put karma. Dar bici dit sakmes შეეჭიდა. Ყველანაირ ინფორმაციას ეცნობოდა და ფუტკრების ხასიათს სწავლობდა. Სწავლობდა და მუშაობდა. Კითხულობდა წიგნებს ფუტკრების შესახებ. Უყურებდა ვიდეოებს ინტერნეტში. Გამოცდილი მეფუტკრეებისგან იღებდა რჩევებს, თუმცა ნელ-ნელა ხვდებოდა, რომ ინფორმაცია, რომელსაც ფლობდა, საკმარისი არ იყო. Პრაქტიკა და ფუტკრებთან უშუალო შეხება სჭირდებოდა. Ერთ-ერთ ვიდეოში ვნახე, ალავერდის საფუტკრე მეურნეობის ხელმძღვანელი ლაპარაკობდა შოთა კალანდარიშვილი, რომ ეს არის სასწავლო ცენტრიო ჩვენიო, ალავერდის მონასტრის საფუტკრე მეურნეობა და შეგვიძლია მივიღოთ ნებისმიერი მსურველიო, ვისაც ექნება სურვილი მეფუტკრეობის შესწავლის. აქედან დავე კონტაქტე შემდეგ იმოთ, წავედი, იქ თვითონ საფუტკრეში ვიყავი ორი კვირა თავიდან პირველად. Ik gaviare ყველანაირი თეორიული და პრაქტიკული მეცადინეობებიც რა. Имат мачкес мере ორისკა ფუტკარი და აქედან დაიწყე. ნელ-ნელა გაიწაფა და პატარა ბიჭი თანდათან დიდი მეფუტკრე გახდა. დედამიწაზე ყველაზე მშრომელი მწერების უსაფრთხოებაზე მზრუნველი. ისწავლა მათი მოვლა, ხასიათი, მათი ქცევა და რაც მთავარია, აითვისა მათი ენა. შეიძლება ითქვას, რომ მე ვარ ფუტკრების მეგობარი. ფუტკარს უნდა ელაპარაკო, უფრო სწორედ ფუტკარი გელაპარაკება შენ და შენ იმის ლაპარაკი უნდა გესმოდეს. ეს მიიღწევა დიდი შრომის ხარჯზე. Მე ფუტკართან ურთიერთობის 6 წელს ვითვლი და ამ პერიოდში საკმაოდ ბევრი სირთულე გადავალახე. ჩემით ბევრი რაღაცის გადაწყვეტა მიწევდა და ბევრი შეცდომაც დამიშვია რა. ის რომ თაფლი გემრიელი, ნატურალური და რაც მთავარია, ჯანსაღი გამოვიდეს ფუტკარიც, ჯანმრთელი და მოვლილი უნდა იყოს. ეს დიდი საქმე ფუტკრების ერთგულმა მეგობარმა საკუთარ თავზე აიღო და მასში განსაკუთრებული ხიბლიც აღმოაჩინა. Თუ დასჭირდა წამალი, ანუ ვცდილობ რომ არ დასჭირდეს, უტოებ ბევრ თაფლს, შესაბამისად თუ აქ თაფლის მარაგი დაავადება არ არსებობს. ტიპა მაინც ჩნდება. Თაფლის მარაგის მიუხედავად თუ რამე დაშირდა ვამზადებ მცენარეებისგან მე თვითონ წავლებს გარდა ამისა ტკიპის დასამუშავებლათაც ვიყენებ მჟაუმჟავას ეს მჟაუმჟავა ბიოპრეპარატი არის სხვათა შორის ფუტკრებზე უსაზღვროდ შეყვარებული 21 წლის უკვე გამოცდილი მეფუტკრე ზემო მაჩხაანში ცხოვრობს. ფუტკარი კი სოფლიდან 25 კილომეტრის მოშორებით, ალაზნის ჭალებთან ყავს დაბინავებული. ადრე განვითარების შესაბამისი კლიმატისა და საჭირო პირობების გამო. თუმცა მალე სხვა მცენარეების ყვავილობის და შესაბამისად ფუტკრების მოგზაურობის დროც მოვა. ამის წარება აუცილებელია. თუ ფუტკარი არ ვატარებთ, მაგ შემთხვევაში მივიღებთ
ერთ მოსავალს ერთჯერადად. Da, tarebi შემთხვევაში შემიძლია მივიღო ორი ან სამი მოსავალი. Ეს უკვე ამინდებზია დამოკიდებული. Da, თვითონ მეფუტკრაზეც ფუტკარს როგორ განავითარებს. Ეს მიიღწევა მხოლოდ და მხოლოდ დიდი შრომით. Saqvarel mekobrebs srulfasovani pirobebi rom sheukmnas taplit savse jrelajrula skeps charchoebs pichebistvis da zogadat futkris ojakhistvis qvela sajiro atributs sakutari khelit aketebs. Ese rom tvkat srulfasovani meurneoba aris ikidan gamomdinare rom futkarsats me titonuvli an qvelaperi ra rats ekheba futkars ras chirdeba. Ყველა ფერს ამზადებ და ვაკეთებ მე თვითონ ინვენტარიდან დაწრებული. ეს მსიამოვნებს, იმიტომ რომ ამას უკეთებ ჩემი მეგობრებს ფუტკრებს. Ექვსწლიანი დაუღალავი შრომის, სწავლის და უსაზღვრო მონდომების შედეგად დღეს 70 ოჯახის მფლობელია და უკვე წლებია საყვარელი საქმე შემოსავლის წყაროთაც აქცია. Თუმცა სამომავლო გეგმები კვლავ დიდი აქვს. Მალე თაფლს სქილებში ჩამოასხამს, ეტიკეტიც ექნება და საკუთარ საფუტკრესაც დაარეგისტრირებს. Იმისთვის რომ განვითარდეს, წინ წავიდეს და პატარა ბიჭის დიდი ოცნება მალე რეალობად იქცეს.